Că ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ დილიდან. Ახალგაზრდული გუნდი პირობითად. Სულ ახლახანს შეკრებილები ხართ და სახელიც არგებთ, ხო? ხო. Შატო დილემშვიდობისა გუნდის ლოტბარს წარმოგიდგენთ შატო კუბათაშვილს. მოგვიყევით გუნდის შესახებ. ჩვენი გუნდი რამოდენიმე თვის შექმნილია. Იდეაც, ნუ თავდაპირველად იყო ის რომ ახალგაზრდების გუნდი შეგვექმნა. Სხვადასხვა ფოლკლორული ანსამბლებიდან, ბავშვთა ფოლკლორული ანსამბლებიდან წამოსული ბიჭებისგან შექმნით ეს გუნდი და რეალურად პირველი დებიუტი თქვენთან მოგვიწია, ასე ვთქვათ, ესე ძალიან დიდი მადლობა ამ შანსისათვის და შესაძლებლობებისათვის. მომავალში ჩვენ ველით კიდევ ვისაც ხალხური სიმღერა უყვარს და აინტერესებს ეს სფერო და დაინტერესებულია ქართული ხალხური სიმღერითა და გალობით. Ვიწევთ ჩვენთან, ჩვენი კარი მუდამ ღია ამათვის. Ანუ კიდევ გუნდის წევრი ხელოდა. Სულ რომ უფრო გავფართოვდით, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, დროებით გემშვიდობით. დროებით კიდევ დაგვიბრუნდებით თქვენ გადაცემის თავისას. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, დროებით დაგემშვიდობებით.